Gianno Izoriata Karina Lisenko Tsekva Abkhazuri როგორი ცეცხლი დაანთეთ. ავქნა რა. გიჟდები ამ ადამიანზე, როგორი არტისტულია ყველაფერთან ერთად. მე ამაყი ვარ. არ ვიცი, მიკერძება შარჩა, მithოლოს არ ამიიყო. სანამ ჯიურის წევრებზე გადავალთ მოკითხვა ჩვენს უსაყვარლეს აფხაზეს. რა თქმა უნდა. ყველას გარ. ელიკო, ელიკო, ჩვენს შეფასებას. არ ვიცი, აი გაგიჟებული. ო, ჩვენს. აი რა უნდა გითხრათ, არ ვიცი. ხა ის რომ ნუ თავიდან გეტყვით ცუც მაშინ, კარგით? ეს შესავალი არანაირად არ მომხდა გულზე, არანაირად. ჯობდა დაგეწყოთ ცეკვიდან, იმიტომ რომ ცეკვა იყო ფანტასტიკური, თქვენი შესრულება იყო კარგი. ზუსტად იყო მოძებნილი ის შინაგანი, რაც უნდა ყოფილიყო აფხაზურ ცეკვაში. აი ეს გახსნობა და ძალიან კარგა, ჯანო, კარგად დაეწე მუსიკას. რო აი იქ ზუსტად აი თითქოს სპეციალურად ესეთი იმპროვიზაცია გამოვიდა, როდესაც გოგო დააჩქარა და მერე შენ წამოეწეე და სულაში რო აყევი. კარგი იყო ძალიან ეგ. უღრმესი მადლობა. გოჩა, როგორ შეფასებ? დეკორაციების გარეშე ჩემი აზრით იქნებოდა უფრო მომხიბვლელი და უფრო ნატურალური. მადლობა. გოჩა. არა ჯანო, იქნებ ვერ გამიგე რომელი უფრო მიკვედა ახლა, კარინას ცეკვა თუ ჯანოს ცეკვა? აი, კარინა, ჯანო, ძალიან კარგად იცეკვე, ძალიან ყოჩა, ბრავო, მაგრამ რატომღაც შენ გამოველოდი და I mean, ვაიმე, რა იყო? ვაიმე. Honestly, აი მართლა თითქოს სვადებზე გაიზარდე. სულის ძახილი ქონდა. ეგეთი იყავი. პირმენებზე არ გაიზარდე, მაგრამ სვადებზე გაიზარდე. აი, ცეკვა იყო ძალიან კარგი, ა, ცოტა. Anyway, you know what?
არავითარ პრობლემა. No commentary. It was fantastic. Ოჩახ, bravo. I loved it. Bravo, bravo, bravo. და აი ამ სიტყვებით გაცილებთ ვილარაჟდენს სათახისაკენ. რა თქმა უნდა, ჯანოს და კარინას დიდი აპლოდისმენტებით ველოდებით ჩვენს. არაჩვეულებრივი ცეკვა შემოგთავაზეს, ეს იყო აფხაზური, რომელიც გამოხატავს ერთგვარ აფხაზურ ხასიათს, რაც გამოიხატება მოძრაობის სილაღეში და ეს ლაღი მოძრაობები ნამდვილად იგრძნობოდა მათ მოძრაობებში ცეკვაში. მანიკა, აი ამ წამს მორჩენ ხვევნა კოცნამ პლაშამ პლუს და მორგვიან. ჩვენთან მე მაყურებელს მანამდე შევახსენებ, რომ პროექტის პარტნიორია წისქვილი ჯგუფის რესტორნების ქსელი, წისქვილი, წნეთში ლუდის მოედანი, ეთნო წისქვილი და წისქვილის სანადიმო დარბაზი. ჯანო, კარინა, ბრავო, არაჩვეულებრივი შესრულება იყო. ნახოთ ქულები ჟიურის მიერ დაწერილი და შემდეგ უკვე თქვენს კომენტარსაც დავაველოდებით. ნინო სურგულაძე. 10. ილიკო სუხიშვილი. 10. სოფოს შევარდნაძე. 10. გოჩა ჩერტკოევი. პირველი 10.